Ti jami dad garo mixteba anbanur ჩეშმარიტება ჟი საუბარი და მткиცებულების კიდე მოტანა ესეთ ერთი ნიშანია ბოლო ჟამისა ანუ იქნება უშილობა რომ დასაბამიდან არ ყოფილა აი ეს უკვე დასაწყისი არის ამ ჟამის ეს უყვარი ნიშნებია უკვე Biblia მოწობს საუკუნის მანძილზე, ათეული საუკუნის მანძილზე. შექმნა მამაკაცად დედაკაცად ღმერთმა. Და უთხრა რომ ამისისო დაუტოს მამაკაცმა მამაი და დედაი თვისი და შეყოშოსა თვისი იყვნენ ორი ერთ ხორცს. აი ეს კუთხე ღვთის დღეს გარკვეულ წამყვან ასეთ პროგრესულ ქვეყნებში იურდიულ დონეზე არის უგულებელყოფილი. იურდიული კაცთა სამართლიანი სამართლის დონეზე ღვთის სამართალს ებრძვის კაცთა მოგონილი სამართალი. აი ეს არის ისაც არ ყოფილა. ცოდვა დაცემის შემდეგ, ადამ დაცემის შემდეგ ცოდვა გამრავლდა ქვეყანას. ყველანაირი ცოდვა, მათ შორის სოდომური ცოდვაც. მაგრამ სოდომშიც კი არ იყო დაკანონებული ეს. ეხლა ხდება მის დაკანონება. ამიტომ ეკლესიამ ხმა აღიმაღლა და თქვა, რომ ჩვენ
ოჯახის სიწმინდის დაცვის სადარაჯოდ გევარდ. Და პატარა კურთხევით დადგინდა ეს დღე, თუმცა ჩვენ ხმამაღლა კიდევ შევახსენეთ ჩვენ ქვეყანაში, რადგან ჩვენ ეკლესიას ჩვენი ქვეყანა ბარია მისახედა, თუმცა ეს მაგალითია სხვა ქვეყნებისთვისაც. Სადაც არის მართადებელი ეკლესია და ნებისმიერი სხვა ტრადიციული უძველესი რელიგიები. რამდენიმე წლის წინ სპარსეთიდან ჩამოსულიყვნენ შეიხები და უძველესად იყვნენ შეხვედრაზე. Და მათ ქვესო, ახლა რა ხდება ჩვენ პატრიარქს ქვესო, დასავლეთიდან ეს უჯულება ვრალტელო, ჩვენთან ეს დაუშვებელია, რომ თქვენთან როგორ არის, გავერთიანდეთ და ერთად ამას წინააღმდეგეთ. ეს არის დამღუპელი. ის რაც დღეს ხდება, რომ ოჯახად იწოდება, ის რაც სოდომური ცოდვა ქვია, და უარესი კიდე უფლებას კი აქვთ, რომ სხვა ადამიანის მიერ, დედაკაცის მიერ გაჩენილი შვილი აყვანა, აი სადაც ბავშვმა არის ის სიტყვა დედა, იცის მამა პირველი, მამა მეორე, ან არის ის მამა, არის დედა პირველი, დედა მეორე, აი ეს არის არ ყოფილი. ისინი ხოშვილებს გააჩენენ და სხვის შვილების გარყვნასაც ხელი მიყვეს კიდევ. ეს წარმოუდგენელი იყო. ეს კანონით ისჯებოდა ესეთი რამ. ცოდვა იყო. მაგრამ ცოდვის გამრავლების წინააღმდეგ იყო ყველა ხელისუფლება. იმიტომ რომ ცოდვის გამრავლებით ერის დაცემა ხდება და გარყვნა, დაშლა და შესაბამისად მერე მისი დამარცხება კიდევაც. რუისუფლის კრების ერთ-ერთი მუხლი თქვენ იცით, გახსენებულია რომ სადაც გამრავლდა ეს ცოდვა, ის ქვეყანა დაეცა. Და მოყვანილია მაგალითები, აღარ შეგახსენებ, გარდა ერთისა, რომ აი სოდომში ეს გავრცელდა ეს ცოდვა, თუმცა ასეთი ცოდვა იქაც არ ყოფილა, რაც ახლა ხდება და სოდომი აღიხოცა მიწისპირისგან. აი ამ საშიშროებისაში გიორთ, რომ ღვთის რისხვა მოაწევს მათზე, ვინც ჩადის ამ ცოდვას და მითხოვს, ვინც აკანონებს ამ ცოდვას. პავლე მოციქული, რომელთა მიმართ ეპისტოლეს პირველივე თავში ახსენებს იმ დროს რომის იმპერიაში, რომსა და საბერძნეთში განსაკუთრებით გავრცელებულ ამ სოდომურ ცოდვაზე და მიზეზაც ამბობს, ათქვათ დიაგნოზისას ვარიმ, რომ შემოქმედი დიდების ნაცვლად ქმნილები ადიდესო და გონება მათი დარიყვნაო და უფალმა დაუშვა მათ შორის ამ ცოდვის ჩადენა, კაცი კაცზე განხურდება და დედაკაცი დედაკაცზეო, დაუტევეს კაცებმა ურთიერთობა დედაკაცთან, დედაკაცებმა მამაკაცთან და ამით უფალმა გამოაჩინა მათი გონებრივი, ზნეობრივი, სულიერი დაცემის უკიდურესი მდგომარეობა. ეხლა უარესი ხდება, ეხლა მათი დაკანონება ხდება და კიდე უფლება, რომ
შვილი ბავშვი დარჩენილი მშობლის გარეშე ის შვილად აიყვანო. აი ეს არის წარმოუდგენელი რა ეთხლებოდა, რომ ბუნებრივია და მართებულია ქრისტიანში, ერისტიანში, საკუთარ სინისტიანში, რომ ეკლესია ხმა აღიმაღლოს და თქვას არა, უსჯულებას არა. გადავარჩინა ადამიანი ღვთის ხატების ამერ შექმნილი, გადავარჩინოთ მისული საუკუნო ცხოვრებისათვის და შევახსენოთ ყველას, რომ ღვთის წინაშე ეს სისაძაგლია, როგორც ბიბლია მას უწოდებს. და სისაძაგლეს უწოდებს ბიბლია, გახსოვთ მოსეს უწიგნეულში, ლევიანთა და მეორე ჯვრის წიგნებში პირველ წერია, რომ თუ მამაკაცი მამაკაცს როგორც დედაკაცი ისე მოექცევა, სისაძაგლეა და ორივე მოისპოსო, მოწყდეს ერისაგანო. იქ ამათი აღიარება ოჯახად წარმოუდგენელი იყო. ეს ღვთის სიტყვაში არც არის წარმოუდგენელი ესეთი რამ. რამდენად დაუპირისპირდა ეს ცივილიზაცია ადამიანები, ამ ცივილიზაციის წევრები, თავის შემოქმედს, შემოქმედს და ქვეყანისა, რომელიც იცის წყალობას და იცის სამართალიც. და ღვთის წყალობით გას ეს ქვეყანა, რათა გოს მოეგო, მოიქცენ და ვარითქვან. ის რაც პათოლოგიური მოვლენა ცნობილი არის, რომ არის დარღვევა გენეტიკური, მაგრამ ეს 1%-ამდეც არ არის საზოგადოებაში და არავინ ამის რეკლამირებას არ აკეთებს. მაგრამ ზოგიერთ ქვეყანაში ამ გენეტიკური დარღვევამ კი არა ცნობიერების დარღვევამ, რომელიც დაუშვა ეს უზრუნველობის დაკარგება 30%-ს აღწევს პროპაგანდის გამო. ერთ-ერთმა ანგლიკანური ეკლესიის ეპისკოპოსმა 90 წლების ბოლო იყო, 2000 დასაწყისში, ესე ქადაგების დროს ვიღაცამ მრევლიდან დაუშვა კითხვა, რომ ასეთ ადამიანებს როგორ მოვექცეთო. იმ დელთავარმა ანგლიკანური ეკლესიისამ ჩათვალა, რომ ლაპარაკია იმ პათოლოგიურ დარღვევაზე, გენეტიკურ დარღვევაზე, და თქვა, როგორც ავატყობს, ისე მოწყალებით მოექეცით. უჩივლეს სასამართლოში, დაიმბარეს და უთხრეს, შენ შეურაცხყოფა მიაყენე საზოგადოებასო, ეხლა ჯარიმა გადაიხადე, კიდევ ერთხელ გაიმეორებ ამას, ციხე არ აქცდებაო. ეს სად თათ ანგლიკანური ეკლესიის მამამთავარი მეფეა, ნუ მაშინ დედოფალი იყო და მისი თანაშემწე კენტერბერის მთავარეპისკოპოსია. სადაც ანგლიკანური ეკლესიის წინააღმდეგ სიტყვის თქმა კანონით ისჯება, იცავენ ეკლესიას, ეკლესიის სწავლებას არა. და მაშინ რას იცავ? აი მე რამდენი მაგალითი მოვიყვანე, ხო, ისტორიული ფაქტობრივი მაგალითი, რომ არც ერთი რელიგია, არც ერთი ამ უჯრედებას კანონად არ ღებულობს. და მერთა გვაშოროს ეს სენი და ვითხოვთ, რომ ამის პროპაგანდა შეწყდეს. პროპაგანდა, რომელიც ახალგაზრდების გონებას ყნის და თვით იდენტობის უნარს აკარგვინებს. ერთი მამდილოსანი მოვიდა ტაძარში და მოძღვარს ეკითხება: მამო, რა უთხრა ჩემ შვილსო? ერთი კითხვა დამისვა, თუ ხერხულიო, მაგრამ რა კითხავა? მე სამზარეულოში ვიყავი, სადის მამზარეული მოვიდა და მეკითხა: დედა, მე ბიჭი ვარ თუ გოგოო? და შვილი სად იყო? ტელევიზორს უყურებდაო.
გადააგდოთ ტელევიზორი, კაცო, რა საყურებინე ბავშვსა. აი ასე პატარაობიდან ირყნება ბავშვის გონება და ლაპარაკია თვითიდენტობაზე და ეს თვითიდენტობა არ არის. ეს არის დაზიანებული ცნობიერება. Arasutlanı başlıyoruz, tabi zaten bir baktığında. Skolepsi şeytanın saval de bulut, savle ba, kom aseti çarida, iseti çarida, oraya tanas oraya. Tamı tam, tutetslam de, biçin de gogu arın da uçadı, onda da bağış. Tutetsel sayılışı sormes kesin onda. Bu etsadla konu. Çünkü konda tebisin, nu es mudiyat konu magram tebisin, öte sahın dolan başı mıydı anat, çünkü kanat tebis sistem aşı, tat kabit klasif, mesela metre klasif da, nu ik ik o işte bloki, erteti, religi de sarsın mıydı, nu işte diye tapşur duyacak sebiyet erayık. Kitxwa magalitat, rom bavshebo gtsams tovis babua tu ara. Gtsamtore Batmani, Spider-Mani. Chem kitxis as religias da dakavshirshi, es rashmashia. Vimushoet randomme tve am jgubtan davasot gamovasot gavamjobeset dasamtkitsevlat sheikreba ministris aris kabinetit, moadgilebit და ამ პროგრამის ხელმძღვანელს მოწარმოადგინა ეს პრეზენტაცია გააკეთა ამ თავის სახელმძღვანელოს ხო აი გოგონებს და ბიჭებს ჩვენ მინისტრთა არა არა გოგონებს და ბიჭებს ხო ბავშვები ბავშვები პატარებს არ უნდა დავაძალოთ რომ იმან თქვას მე გოგო ვარ და ბიჭი ვარ არ მოიგინეთ და ბოლოს ამ ministroma es bloki tlianat amoego savlebidan turme sitqa gmerti shemokmedi dazianebs bavshis sobierebas doyuni adamiani shemokmedi rom tkunis qolapes aires magi da skamisats ekhla chven vardozi vart es khagaldi des qol adamianero shekna ari shemokmedi da სადა ქვეყანა ვინ შექმნა ის არ არის შემოქმედი. ხო არა არა ბავშვი ვერ გაიგებს და დაზიანდება მისი სტუდირება. და აი მუჟულოების გამრავლებით არ დაზიანდება. გაფართოვდება მისი სტუდირება თქო. აი ესე დემაგოგია შეწევია. და ჩვენ ვითხოვთ ისაგან ვებედებით ხოლმე ღვთისმშობელს რომ ოჯახის სიწმინდე დაცული იყოს ჩვენს ერში ქვეყანაში და იყოს მაგალითი სხვა ქვეყნებისთვისაც ისე როგორც აი ამ პანდემიის დროს, კოვიდის დროს ხოლო ჩვენი ეკლესიის მამთავარმა, ჩვენი პატრიარქმა და აღდგომის ლიტანიობაზე ტანდრები არ დაიხურება. შესრულდება ისე რომ მართებულია ღვთის წინაშე. როგორც არის მიღებული ეკლესიაში. აი სამაგალითო გახდა ჩვენი ეკლესია და ჩვენი პატრიარქი სხვა ეკლესიებს სადაც ეკლესიის მომთავრებს უთხრეს რომ დარჩით სახლში. გამოხდება რომ თქვენ რამდენიმე ხანი იყოთ უზიარებელი მარიამ მაგდალენელი რამდენი წელი იყო უდაბნოში უზიარების გარეშეო. ეხლა შეადარა მარიამ მაგდალენელს რომ სინანულით იყო და ნანობდა თავის უჟულოდ დასულ ცხოვრებას იმ რიგით მოქალაქესა რომ სახში დარჩება ჯაკეტილი და ტელევიზორს უყურებს და უფრო და უფრო ზიანდება მისი ხონება იმ უზარსების მოყოლით რაცაც იქ ველიყვებიან ხოლმე პროპაგანდისტული აი ამ მანქანის შეხვლი ხდება ეს 24 საათი მისტერებული ტელევიზორს ადამიანი ასე რომ დავიცოთ ჩვენი ოჯახები, დავიცოთ ჩვენი ცნობიერება, დავიცოთ ჩვენი ერი და ქვეყანა და კიდევ ერთხელ მიცეთ მაგალითი, რომ სიწმინდე უპირეს ყოვლისა. ისაც ჩვენ ღმერთთან გავკავშირეს, ის რითაც ჩვენ ღვთის მადლი მოგვეწოდება, რითაც ჩვენ კავშირი გვაქვს ჩვენ დიდ წინაპრებთან, წმინდა მამებთან,
მოწამეთა ღისთა და ღმერთის მამათა მიმართ. მათი ლოცვა შეგვეწევს ჩვენ.